Соплио Русет Украинис срул масштабиани омис момсре гахта, ромелмац пирдапири да ириби негативури гавлина муахтина сакартвелозец, рогорц политикури исе экономикури кутхит. Лейбористули партиис потис организациис тамшдомарис мамука хоравас ткмит, кваканаши арсебул экономикур гамоцвебс сабажо гамшвеби пунктеби момсадебули шехта. Молодини имисаром твирт брунвак идев гайзертеба дидия. Ише мусавлебис самсахурс маудзадебс мепажеебиствис хел Шецкобис мизнит, укуем за декларациебис мицодеба узрунвелгос, рата твирт брунва аше перхтес. Მოგახსენებათ, დღეს მსოფლიოში, როგორი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ყველასთვის ცნობადია და ცნობილია ის, რომ ომია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს მარტო რუსულ-უკრაინული ომი არა და მე ამიტომ ვიტყვიერთ და ჩემი გამოთქმა ასეთი იქნება, რომ აუცილებლად საქართველო ეკონომიკური საკითხების წინაშე დგას და ეს ეკონომიკური საკითხები კერძოდ გამოიხატება იმაში, რომ საბაჟო გამშვი პუნქტებზე წამოვა დიდი ტვირთოდენობის ტვირთბრუნვა. ჩვენ ახლა ამწუხარეს ქალაქ ფოთში ვიმყოფები და ამიტომ მე შავ ზღვაზე გავაკეთებ აქცენტს ბათუმისა და ფოთის სპორტზე და ვიტყოდი ასეთ რამ. Ყველას მოგეხსენებათ, რომ ფოთის სპორტი ერთ-ერთი დღეს ერთ-ერთი სატყუფლაშია პორტი თვითბრუნვასთან დაკავშირებით. Ძალიან კარგი მენეჯერი ყავს, ძალიან კარგი ადმინისტრაციის სამსახური აქვს პორტს, ультра თანამედროვე ტიპის გემები ყავს, ემსახურებიან გემების შემოსვლას დროულად. რა თქმა უნდა, მოსახლეობას მინდა ვამცნო, რომ სადღაც 300,000 ტონას ტვირთზე მეტი ტვირთი ბრუნვა აქვს ფოთის სპორტს, რომელიც ამუშავებს ფოთის სპორტი. Ამ ფოთის სპორტის ადმინისტრაციაზე და თანამშრომლებზე მიმულია ასევე საბაჟო გამშვე პუნქტებზე მომუშავე მებაჟეები, საგადასახადო თანამშრომლები და ამიტომ მე ასეთი უბრალო ენით მინდა აუხსნა მოსახლეობას და მინდა რომ თავრობამაც გულისყურთან ახლოს მიიღოს ეს ყველაფერი. Дгаба сакитхи რომ ეკონომიკური აქტივობა მოიმატებს კიდევ შემოვა საქართველოსი ბევრი გემები, ეს გემები ნურავის თუ ეგონება რომ მარტო გემი კონტეინერების შემოდის და კონტეინერების დაცლის შემდეგ რა თქმა უნდა მათ ყავს სპეციალური მოდერნიზირებული ტექნიკა და კონტეინერებს ადვილად ცლიან გემიდან და ადვილად იტვირთება მანქანებზე, მაგრამ არის ტვირთების ისეთი საკითხები, რომელიც აუცილებლად კონტეინერი უნდა დაიცალოს. Ტვირთი, ანუ ჩად დაატვირთვა გადმოტვირთვის პროცესია. ამას მუშახელი ჭირდება, ამას გადამზიდავი კომპანიები ართმევენ თავს, მაგრამ არის რიგი საკითხი, რაზეც მე უფრო აქტიურად მინდა გავამახვილო ყურადღება და ჩავერთო, რომ როგორმე გავუადვილოთ მებაჟებს ეს სამუშაოები და მივცეთ სადეკლარანტო სამუშაოები დეკლარაცია მიაწოდოს მებაჟეებს. Мебаже ამას გადაამოწმებს, შესაძები არ იქნება, იქნება გადასამოწმებელი და ეს უფრო გაადვილებს ამას ყველაფერს. ამის პარალელურად ის მინდა ვთქვა ასე, რომ თუ პიროვნება თანამდებობის პირია და ავსებს ქონებრივ დეკლარაციას, მაგას საგადასახადო თანამშრომელი ხო არ უსებს, ავსებს თვითონ. მიაქვს საგადასახადოში და საგადასახადო აძლევს გადამოწმების და შეცვლის და რაღაც პროცედურები არის. ამიტომ კარგი იქნება თუ გავუადვილებთ იმპორტიორებს მებაჟეების მეშვეობით ამ თვირთებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დადგება ეს საკითხი, ეკონომიკური ზრდა წარმოვა საქართველოში, იქნება მაგარი თვითბრუნვა, იქნება მუშახელი საჭირო, ავტომანქანის ძღოლები და მოკლედ მთელი ციკლია ამაზე მიბული. Сул მე არ მინდა მოვაწყინო საზოგადოება, მაგრამ თუ გაითვალისწინებს ამას შემოსავლების სამსახური თავრობა, ეს იქნება ძალიან კარგი და ფოჩი მუშა პროცესი უფრო გაადვილდება. Შეგახსენებთ, რომ უკრაინაში არსებული მძიმე საომარი მდგომარეობისა და შემცირებული იმპორტის ფონზე საქართველოში გარკვეულ პროდუქტებზე ფასებმა იმატა.